21 აპრილი 2023 წელი. ქალაქი ბათუმი. ახალი მეჩეთი. დღეს მუსლიმური სამყარო აღნიშნავს რამადანის რამადან ბაირამის დღესასწაულს. გუშინ დასრულდა ერთვიანი მარხვა და დღეს არის დღესასწაული რამადან ბაირამი. დღეს დილით უკვე 5 საათიდან მრევლი მოედინება მეჩეთისკენ, რათა შეასრულონ რამადან ბაირამის ნამაზი. ნამაზი ოთახში დაიწყება. გვაქვს ასეთი წვიმიანი ცივი ამინდი და როგორც ხედავთ, მრევლს ღია ცის ქვეშ წვიმაში სისველეში უწევს ამ ლოცვის ამ სადღესასწაულო ლოცვის შესრულება, რადგანაც ბათუმის მერია არ გვაძლევს ახალი მეჩეთის მშენებლობისთვის საჭირო ნებართვას და ამ პირობებში ამყოფებს მოქალაქეებს. დაახლოებით ასეთი სიტუაცია გვაქვს ყოველ პარასკევს წლის ყოველ კვირას. გთხოვთ გააზიაროთ ეს ვიდეო, რათა ნახოს მეტყვი თუ რა ლოცველებს, რა პირობებში უწევთ ლოცველებს ლოცვა და ყველამ დაფიქრდეს საკუთარ თავში, კითხოს საკუთარ სინდის, რომ ესაჭიროება თუ არა ამ ხალხს კიდევ ერთი მეჩეთი, არის თუ არა ბათუმში ამის საჭიროება და იმსახურებს თუ არა ეს ხალხი ასე მოქცევას ამ პირობებში ლოცვას. მოგილოცავთ ყველას რამადან ბაირამს. უზენაესმა ალლაჰმა იყაბულოს ყველა თქვენგან ეს ლოცვები, მარხვები, გაღებული მოწყალება და გისურვებთ მშვიდობას, ბედნიერებას, სიხარულს, ჯანმრთელობას, გაერთიანებულ და გამთლიანებულ საქართველოში ცხოვრებას და მშვიდობას მთელ მსოფლიოში.